აი მეგობრებო, ვაგრძელებთ ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად და დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი დათო ნეფარიძე. დათო, მოგესალმები, საღამო მშვიდობის. გამარჯობა. ესე იგი, როგორც იქნა მოაღწიე, ხო, საცობებიდან გამომდინარე, მოხვედი ჩვენთან თან გიტარაც მოიტანე, ანუ ცოცხალი შესრულებაც გვექნება, გაგვილამაზებ, გაგვიფერადებ ამ საახალწო განწყობასაც შეგვიქმნი. მართალია, ეს საცობები ძალიან გვაფრქოლებს, მაგრამ საცობებს უკან არ დავახევინებდი თავს და მაინც მოვახციე როგორც. საცობში შეგეძლია მომართო ხოლმე, არ დაიდარდოზე და უფრო გაგიმარტიუდე. ეგრეც ხონა, მაგრამ მომიყვანა აქამდე. ვიცოდი, რომ მელოდებოდით და თან უსმენდით, ან მეთქე ეხლა მივალ ეხლა, მაგრამ ну, ერთი სიტყვით, რახან მოვედი, ყველაფერი კარგად არის და მე მინდა მოგესალმოთ, მივესალმოთ თქვენს ერთგულ მსმენელებს და ყველას გულთბილი აი დიდი სიყვარულით უსურვო, რომ ბედნიერი ახალი წელი მოსულიყოს და ბედნიერ ახალ წელს შეხვედრილიყოს ჩემი თურფა ქვეყანა, რო ითქვი. როგორ ასე ვთქვით, იმზადები, გააქვს ეს რაღაცა საახალწო განწყობა უკვე? Ну ახლა ვემზადები, რომ გითხრა, არ მოვიტყვები. არ ვიცი ჯერ რომ გითხრა სიმართლე, არც ამაგ დაგეგმილი, საქართველოში ვიქნები ახალ წელს, არ ვიქნები. Ну, ყოველ შემთხვევაში ჯერ არ გადამიწყვეტია და იმედია, რომ მოვიფიქრებ. აი ახლა რომ გავიხსენოთ ის ახალი წელი, როცა საქართველოში არიყავი და რო ავიღოთ, თქვათ ის ახალი წელი, რომელსაც თქვათ შეხვდი საქართველოში, რომელი უფრო ისეთია. Ну, რა თქმა უნდა, ახლა როდესაც სახში ხარ და შენებთან ხარ, მაგაზე დიდი ბედნიერება და მაგაზე კარგი ახალი წელი, როგორ შეიძლება რომ სხვაგან იყოს. ყველა ადამიანი, მე არ მგონია, რომ ის სასულია, რომ იმას არ უცნობობდეს, რომ როცა იქნება თავის სახში და ქვეყანაში. კი, აბარა, ჩვენი ემიგრანტები თან. მე ამას უსურვებ ალბათ პირველში ჩვენ ქვეყანას, რომ ყველა, ვინც ძალიან ბევრი ემიგრანტები ხო და ყველა დაბრუნებული ყოს და მალე ჩვენ ქვეყანაში ისე ყოფილიყო ცხოვრება, რომ წასვლა კი არა, ყველა საქეთ მოეჩქაროდეს და მე მგონი ასეც იქნება რა. კი, იმედი მაქვს იქნება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ემიგრანტი ყავს, ძალიან ბევრი ემიგრანტი გვისმეს ყოველდღიურად და ძალიან ბევრი ადამიანიც მე როგორც ვიცი გეგმავს ემიგრანტობას და დაემართა ყოფილიყოს ისე ჩვენს ქვეყანაში სიტუაცია, რომ ის ვინც წასულია ჩამოსულიყოს და სხვებს სურვილი არ ქონოდეთ ის რომ წავიდნენ ემიგრაციას, რომ უსურვებს ყველას ნამდვილად, რომ ისევე თავის სახლში და თავის მშობლიურ კერაზე შევხედროდით სულელა და როგორც იყო ადრე რა, ეს გაღიმებული და გემილიანი ხალხი და სულელა მისვლა მოსლაბა რა არის ურთიერთობაა ხო ბედნიერება და ეს ხალხი რო ქტოებს და მიდიან ცოტა ზნელია, იმიტომ რომ გენატრება ადამიანები და როდესაც გენატრება და სხვა მიმოფანტული არიან სულელას ვერ ნახულობ და ამიტომ ისე გადის დრო, რომ სამწუხაროდ ზოგი ისე წავიდა ვერც ნახეთ და ესეთი ამბავია რა და იმედი მაქვს რომ ყველაფერი კარგად იქნება. კარგი, ესე იგი ჯერ არ ვიცით სად ხვდებით ახალ წელს ხო? არა, არ ვიცი, ნამდვილად არ ვიცი. შეიძლება ვაპირებ რომ ერთ განიხილებო რომ წავიდე. განიხილება. Ну, დროებით ხო? რამოდენიმე ადგილია, სადაც მე მინდა რომ ამ ახალ წელს ალბათ შევხვდები. ალბათ სადაც ყველაზე მეტად ახლობელი ადამიანი მელოდება და გული გამიზოს იქ წავალ რა. მე ესე მგონი. გიყვარს ისე ახალი წელი არის შენთვის ეს გამორჩეული დღესასწაული? თაგო, მე ყველა დღე მიყვარს რომელიც ტენდება რა. მზეს ვასწრებ ადგომას და მზის ამოსულას ვეგებები რო იტყვიან რა ყოველ დილას და რა თქმა უნდა ხომ არა აი ახალი წელი ხომ არის რაღაც ახალთან ასოცირდება ისეთ ჯადოსნურთან გაქვს ეს შეგრძნება ჯერ კიდევ იმიტომ რომ ბავშვობაში პატარებს უფრო მეტად აბა ახლა მაგას საკიდან გამოვედი უკვე რა ეს თოვლის ბაბუის საკიდან კი ბატონო ახლა ახალი წელი უფრო ასოცირდება რომ ნახავ რა იმ ადამიანებს ვინც გიყვარს და კიდევ ერთი რაღაცა ისეთი ლამაზი საღამოები და ეგეთი რაღაცა დაგჭირდება. თუმცა მეტეს ეს კოვიდის პერიოდი, ეს წლები საკონცერტო რთული იყო და ახალ წელსაც ფაქტობრივად ადამიანები ნორმალურად ვერ ულოცავდნენ ერთმანეთს და არ ხდებოდა ეს მისვლა მოსვლა ოჯახებში, იგივე რესტორნებში და ეხლა წესი თუ ერთი რამე შევამჩნე ეს გარდა იმისა რომ მაგარი საშინელება გადავიტანეთ და ეს რამოდენიმე წელიწადი დავკარგეთ ამ პანდემიის დროს ხალხი სახლიდან ვერ გამოდიოდა და მე მგონი მიეჩია ისე ხალხი სახლში შეძლო მაგარად გამოსვლა აღარ უნდა რა. პირიქით მეგონა რომ რაღაც ისეთი ის არის რა, ჩაკეტა და ეხლაც მე ვფიქრობ აი ამ კოვიდის თემამ ერთი პლუსი, ალბათ ერთ-ერთი პლუსი ის იყო რომ რაღაცა უფრო მეტად მაინც მიუხედავთ იმისა რომ იყო აგრძალვები, ადამიანებმა ერთმანეთში ოჯახებში დაიწყეს სიარული. ეს ადრე რაც ქონდა ტრადიციად, შემდეგ ოჯახებში ქეიფები მოგითხრა მე
და ამიტომ ვიძახე რა გარენ გამოსვლა არ უნდათ რა რესტორნებში სახში შეიძლება თბილად კომფორტულად არის არც ვირუსი შეხდება არაფერი და გეიფოყე ხო იმიტომ რომ ვირუსები ნამდვილად არის მოდებული და ყველას ვაფრთხილებ რომ იყავით ჯამრთელა და ფრთხილად დათო აი შემოქმედებითად 2022 წელი როგორი იყო შენთვის 2022 წელი რომ გითხრა ახლა სიმართლე რომ რამე ისეთი ბევრი გავაკეთე მე მგონი სიმღერა შარშემ კონდა პრემიერა ხო იმის მე არც არაფერი აღარ მომერია და დაი რატო რა იყო მიზეზე ამის მიზეზე და ახლა მოგახსენებთ რომ მინდოდა რომ ამე ახალი სიმღერა გამეკეთებინა რა ისეთი ახალი სიმღერა რომ არაფერს არ გაქვს რა უკვე ყველა კომპოზიტორები ჩვენ და სამაყო ძალიან ბევრი კომპოზიტორი გვყავდა, რომლებმაც ბევრი ძალიან მაგარი სიმღერა და ღირებული დაგვიტოვეს და მე მგონი უკვე ვიმღერეთ რა. გადავამღერეთ. გადავამღერეთ ერთი წელი, ორი, 10 წელი, 20 წელი, 30 წელი და რაღაცა სასურველია რომ ახალი სიმღერები დაიწეროს და ახალი კომპოზიტორები წამოვიდეს და უნდა გამოჩდეს რა ისეთი ადამიანები. მე მგონი ზოგადად სოფლიო მასშტაბით არის დაპაუზებული ეს თემა, არ დამეთანხმები, იმიტომ რომ აი არა მარტო საქართველოში, არამედ ესე ტენდენცია რომ ძირითადად ხდება ძველი სიმღერების განახლება. ვერ ვიტყოდი რომ მთელ სოფლიოში ასეთი ამბავია, აი ჩვენთან რაღაც განსაკუთრებულად გონია რა, ძალიან იშვიათად ახალი სიმღერა. არ ვიცი რა, ახლა მე ხშირად მღერვარ ხოლმე ოთარამიშვილის სიმღერებს მაგრამ და გამორჩეულად მიყვარს დათნეფარიძე და კაბუს ერთობლივი დიდი მადლობა სულაც არ გჭირდება ჩემი სიყვარული ოთარამიშვილის სიმღერებს იმიტომ მღერვარ რომ ძალიან ახლოს არის ჩემთან და რომ იყოს სხვა კომპოზიტორების კიდე ესე ახლოს ან შექმნა სპეციალურად დიდი სიამოვნებით ვიმღერებდი და იმიტომაც ვცდილობდი ვიყავი რამოდენიმე კომპოზიტორთან და ვთხოვე რომ მეთქი აი აუცილებელი რა სიმღერა მინდოდა როგორი მინდოდა აი საბოლოო ჯამში მე მიიღე ის რაც გინდოდა გამოვიდა საბოლოო ჯამში ეს ვიარე მე არ მიყვარს რომ გავჩერდი რა ახლა აი რაღაცა არ გამოვიდა ვიარე ვიარე და ბოლო შემთხვევით სრულიად შემთხვევით ერთი ადამიანი ამოვაჩინე რომელსაც უბრალოდ ჯერ მოусმინდა რომ მღეროდა მის ნამღერს და მომეწონა რა მივხვდი რომ ამ ადამიანში დიდი პოტენციალიც იყო და რაღაც განსაკუთრებული ჯიგარი ჰქონდა რა, ესე ვიტყვი რა, უფრო არ მიყვარს ეს ნიჭიერი და ვარეს არ ნიჭიერის. გაიცვეთ ხო, ეს ჯიგარი რა და ნუ როდესაც დავიწყე ამ ადამიანის მოძიება, ნუ შევხვდით რა, სანამ შევხვდებოდ დაჩიკვა უშხერელი რა, მივესალმები თქვენი სტუდიიდან და აჩიკოს შევეკითხე იგივე უთხარ, რომ მეთქი ახალი სიმღერა ახლა რასაც შენ გიყვები, რომ ეს პრობლემა მაქვს მეთქი რა, უკვე რაღაცა მინდა ახალი. ნუ ამ გოგოზე შევეკითხე, სრულიად შემთხვევით ამან აღმოჩნდა რომ ამასთან თანამშრომლობს და მოკლე ჩვენი კონტაქტი შედგა რა ჯერ ტელეფონით და სანამ შევხვდებოდი გადმოაგზავნა სიმღერა და რომ მოусმინე იმ წუთშივე დავემბადა აზრი რომ მეთქე მე ამ სიმღერას გავაკეთებ რა აი სიმღერა და აი სიმღერა რომელსაც დღეს დავაპრემირებ კარგი და ლაივში რომ სიმღერას წარმოგვიდგენ რა ვიცი ლაივში არ ვიცი არ მომიფიქრე. აჯერ არის, ეხ საცობში საკმაოდ ბევრი დრო ქონდა იმის არა. გეფიქრა. არ უნდა ბევრი ფიქრი სიმღერას, რაც მომადგება იმას უნდა. კარგი, მაშინ მოვისმინოთ. ეხლა ისევ და ისევ ბაიაძე ვისაუბროთ, რომელსაც გავაჟღერებთ. ხო და საომალო გეგმებზეც ორიოდე სიტყვით. როგორც აღნიშნეთ, ესე იგი 2022 წელს დიდად არგი აქტიურია ახალი სიმღერების მხრივ და გეგმაში თუ არის რაიმე თქვა, რასაც ფიქრობ უკვე გეგმაო, რომ შეიძლება გაკეთდეს 2023 წელს. იცით რა არის, რომ აი რამდენიც გეგმებზე ვილაპარაკე. და სტიმული რამდენად გააქვს? ვილაპარაკე, რამდენიც გეგმებზე ვილაპარაკე. ხან პანდემია იყო, ხან სხვა უბედურება და არ მინდა. აღარ გვითხრა, მაშინ კიდე არ გვიგონდეს რა. ნამდვილად ვაპირებ და გეგმა მაქვს. ეს შესაძლოა დღეს მინდა რომ ვისაუბრო, დავიწყოთ ლაპარაკი, რომ რა სიმღერითაც მოვედი, ახალი სიმღერით მოვედი. მოგახსენეთ თუ როგორ შედგა ჩვენი მე დღეს ესეთ პატარა ინტრიგა მინდა დავტოვო და დღეს არ ვაპირებ რომ გამოვაცხადო კომპოზიტორი და ვინ არის ამ სიმღერის ავტორი, რადგან ძალიან მალე ვაპირებ მასთან ერთად მოსულას და დუეტით მინდა და აი მაშინ მინდა რომ გამოჩნდეს და ესე იგი გარდა იმისა რომ კარგ სიმღერებს წერს, ანუ პლუს ძალიან კარგადაც მღერის, როგორც ხვდი, რადგან დუეტი იგებდა. მე კიდევ ვიმეორებ რომ არ მინდა თქვა რომ ეს ძალიან ნიჭი და ნიჭი არ მიყვარს ეს სიტყვა. აი რასაც ქვია ჯიგრიანი, ეგრე მე ეგეთი ნამღერი ქართველისგან არ მომის. ესე გეგმები ქონია, იმიტომ რომ სიმღერა, რომელსაც ახლა დავაპრემიერებთ, ამ სიმღერის ავტორთან ერთად უკვე არის ეს დუეტი დაწერილი, ანუ შექმნილია. დუეტი რამოდენიმე დაწერილია, უბრალოდ ხომგეუმლებით რა, ჯერ მიდის მუშაობა იმაზე, რომ პინდა ისეთი იყოს. მე არასდროს არ ვარ კმაყოფილი ჩემი ნამუშევრით, მაგრამ
ხდები რა რა არის ღირებული რა არის ამს ამ სიმღერაზეც ბოლომდე კმაყოფილი რა თქმა უნდა არა ვარ და ამიტომ შემდეგი სიმღერა ამაზე უკეთესი უნდა იყოს მე არ ვიშურებ არც ენერგიას არც ფინანსებს არც ძალას რომ რაღაც კარგი გავაკეთო ჩემი მიზანი არ არის რომ ამ სიმღერამ რაღაც მაინდამაინც ეს მასალური კეთილდღეობა მომიტანოს თავი აკეთო ადამიანმა ისაც იყოს ხო პირველ რიგში მე ვფიქრობ რომ სიმღერამ სიმღერა მივიდეს ადამიანის გულებამდე და მე ვთქვი როგორც აი ერთ კარგი სიმღერა რო გამოგივა რა და რო რამოდენიმე ადამიანი მოგწერს რო გეუბნაო რომ ეს მიიღო იმან და შენ მიხვდი რომ როგორც გინდოდა რომ გაიგოთ ისე გაიგო ეს არის ბედნიერება აი ტაძარი რო დადგა და გუმბათიც დაადგა ეგეთი ამბავია როცა სიმღერას ამაზე მეტი ბედნიერება ამას ვერ ახსნე ალბათ თავარი არის ხალხის სიყვარული, გეთანხმები და ცოტა ისეთი უხერხული კითხვა არის, მაგრამ იცი ზოგადად როცა ამ კითხვას სვავ და ეკითხები ხელოვან ადამიანს მუსიკოს ცოტა რთულია ხოლმე გამორჩევა სიმღერის საკუთარი რეპერტუარიდან შემოქმედებიდან და მე მაინტერესებს აი თუ არის შენს რეპერტუარში სიმღერა ან თუნდაც რამოდენიმე რომ დავასახელოთ რომელიც განსაკუთრებით გიყვარს და რომელიც ყველაზე დიდი პოპულარულობა მოუტანა დათო ნეფარიძეს ახლა ესე რომ თქვამდე რომელი სიმღერა მიყვარს რა თქმა უნდა ყველა სიმღერა მიყვარს და გამორჩეულებიც მაქვს და პოპულარობა ალბათ შენ მოგეხსენება კარგად რომ პირველი მე ვიმღერე ეს იყო 98 წელი თუ უცხები რადიო როდის გაიხსნა ის თუ არის ჯერ ქართული ჩვენი საქართველოს რადიო იყო 2004-ში გაიხსნა ხო აი 2004-ში ჩემი სიმღერით დაიწყო ამ რადიომ ერთ-ერთი აი მახსოვს რომ ეს სიმღერა სულ ტრიალებდა იმ რადიოში რა მაშინ დამიკავშირდნენ და შემეკითხნენ რომ ესეთი ამბავი იყო და კიდე თქვი რა ზისაუბარი გამოგზავნე მაშინ ეს სიმღერა ეს იყო ჰარალე ჰარალე სიმღერის ისტორია მე მაშინ რო გავაკეთე უკვე მეორედ 20 წლის მერე ჰარალეს ახალი ვერსია მაშინ ეს ზურად არბაიძის სიმღერა და მაშინ მე ვიმღერე თავის დროზე გახდა ძალიან პოპულარული ძალიან უყვარდა ფილოსოფიოში არა მარტო ქართველებს და დღემდე უყვარდ ხო ანუ გამორჩეულად ითხოვენ შენს იმიტომ რომ მე მახსოვს რა ეს გააკეთა ოთარ ყოფონიამ და მერე მე და პადა გუძიაშვილი ვიჯექით მარჯანიშვილის თეატრის სტუდიაში და აბალანსებდა რომ რითმე ახმის რეჟისორს აკეთებდა და რომ უსმენით აი დიდი ხანი ვაკეთებდით და უკვე დაგვათენდა და რომ მოვისმინე არა პადა მომიტრიალდა და მითხრა რომ აი თუ რამე გაკეთებულა საქართველოში ყველაფერი მე მაქვს გაკეთებული თითქმის 80 მე ასეთი რამეო არ გამიგეთებიაო და გილოცავო რომ ეს არ მოკვდება არასდროს. კი, ეს არის მართლაც ცივი. ამ დენ წელი და არის უბერებელი და უკვდავი, ნამდვილად. მე ასევე ძალიან მიყვარს თუთისხე. აი ბოლო ჩემი ნამუშევარი ძალიან იმიტომ რომ ალბათ ვინც გაიგებს მაქსიმ ღერას, ვინც მოუსმენს რა თქმა უნდა. მიხვდება რომ ეს არ მიყვარს ჩემ შემოქმედებაზე საუბარი, მაგრამ ერთ-ერთი ისეთი სიმღერა, რომელიც ეგეც თავის ადგილს დაიკავებს ყოველთვის, იმიტომ რომ აბსოლუტურად აი ყოველგვარი ზედმეტის გარეშე ნიკალი ჟამას მინდა მივესალმო თხოვე მოდი ეს გავაკეთოთ ბენთან ერთად ორ დღეში დამერეკა მაჩვენა ბენთან ერთად ერთხელ ვიმღერეთ წავედეთ სტუდიაში და ერთხელ ვიმღერეთ სამ საათში ჩავწერეთ ცოცხალ ბენთან ერთად ეს სიმღერა და ძალიან მიყვარს ეს სიმღერა რა თქმა უნდა ძალიან მიყვარს ასევე სულაც არ შეიძლება ჩემი სიმღერები. ოთარამიშვილის სიმღერები. გადაცემის საწყისვე აღნიშნე და მაინტერესებს კიდე ხომ არ გეკმავ რომელიმე სიმღერა რომ წარმოადგინე ოთარის შემოქმედებით. ეს ისეთი ამოუწურავი თემაა მე მაგალითად. და ძალიან ბევრი სიმღერა არის. წელიწადის 4 დროს მე მღეროდი, აი თითქმის 15-16 წელს რო ვიყავი, აი იქიდან მე ფაქტიურად სუფრასთან ხშირად მიწევდა რა ბავშვობიდან ყოფნა. არა მარტო დალევაზე არ არის საუბარი, ისეც ყველა პონჩი რა და მე ამ სიმღერას ვყეროდი თითქმის ყოველ დღე. წელიწადის 4 დროს ძალიან ახლა. როგორი უნდა ძალა იყოს იმ სიმღერაში, რომ თან მითუმეტეს მალენ ბეზდება რა, რაღაცა შეიძლება მიყვარდეს, მიყვარდეს, მე მომბეზდება რა ეს სიმღერა რა, როცა. რომ ამდენი წლის განმავლობაში რომ არ მომბეზდეს და ყოველთვის რაღაც თავისი ემოცია ქონდეს და ვნანობ იმას, რომ 2017 წელს თუ 2018-ში მე და რომა გიორგანძემ გავაკეთეთ ის ვერსია, რაც არის ჩემი წელიწადის 4 დრო და მე მგონი კარგი გამოვიდა და ერთ-ერთი ეგეც ძალიან მეყვარს ეს სიმღერა. და ვნანობ იმას, რომ რაც მე ეს სიმღერა ჩავწერე, იმის შემდეგ მე ამ სიმღერას არ ვღერი ვარ. არ ვიცი რა დამემართა, მაგრამ იმის შემდეგ მე მაქ სიმღერას გიტარაზე უკვე აღარ ვღერი ვარ და ძალიან გული მწყდება. ეს იყო იმ ხელა სიამოვნება ჩემთვის ყოველდღე ვღეროდი ამ სიმღერას. ხო და მოდი დავგეგმოთ.
შემდეგი შენი სტუმრობისას ვიმღეროთ ეგ სიმღერა. კი ბატონო. და ესე იგი, სანამ ბაიაც მოვისმენდეთ, ჩვენ აღვნიშნეთ ის, რომ ავტორს არ ვასახელებთ და შემდეგი სტუმრობისას უკვე ერთობლივი სიმღერი დუეტით მოდიხართ ჩვენს გადაცემაში. და ეხლა არანჟირება, გიტარა და სიმებიანი, ანუ უნდა მოვიკითხოთ ხო? მე ახლა ვიტყვი ორი სიტყვით შევეხები ახლა მაშინ ამ სიმღერის ისტორიას როგორ დაიწყო გადაწყდომო ერთი სიტყვით. მე არ მითქვია ავტორისთვის რომ მე ამ სიმღერას ვაკეთებ და რა დონეზე ვაკეთებ. და დავიწყე მუშაობა. დიდი ხანია მოუნდი ამ სიმღერას რამოდენიმე ვერსია ჰქონდა თავში, მაგრამ მე მყავს მეგობარი ჩვენთვის ძალიან საყვარელი ადამიანი მუსიკოსი გივი უსენაშვილი. იყო ასეთი დესპანი ჯგუფი ადრე თუ გახსოვთ. იქ მისი ხელმძღვანელი იყო და მისი ბევრი კომპოზიცია იყო 90-იან წლებში, მაგრამ სამწუხაროდ ამ დაუბედურებულმა წლებმა ამ 90-იანებმა იძულებული შექმნა გივი რომ წავიდა და აზერბაიჯანში მოღვაწეობს დღეს და ერთ-ერთი წარმატებული და ძალიან ისეთი ნიჭიერი და საყვარელი ქართველია ყველასთვის. მას აქვს პრიზი მიღებული რომ აზერბაიჯანის კულტურის მინისტრმა გადასცა საუკეთესო არანჟირების ავტორი წლის რუსულად არის რა წლის არანჟიროვში კი ესე უფრო გამიადვილდა ხო გივის მოვასმენ და გივისაც ძალიან მოეწონა მეთქი ხო არაფერი მეშინა რომ მეთქი რაღაცა არის ამაში რომ შეიძლება რომ ძალიან მიჭირს და საერთოდ ესეთ უცხო სიმღერის გაკეთება რა ძალიან მომეწონოს რაღაცა უნდა ეს პირველი თანამშრომლობა იყო დათო გივის არ გივისთან ის რო გავაკეთეთ ხო გახსოვს პრემიერა ჩემო დაკარგულო შენ და მეგონი სახელი მაშინ ჩემო დაკარგულო აი გივის ეკუთვნის იმის არანჟირებას და გივის მივაწოდე გივიმ დამაცადეო გივიმაც მიხვდა რომ რაღაცა მეც დავიჭირე იმანაც დაიჭირა და გამომიგზავნა ვერსია რომელიც უთხრა რომ და მუშაობა всё არ არის მეთქი ანუ ეს იყო რაც გინდა მე შემომთავაზა რომ არის სამწუხაროდ დღეს უნდა ჩავრთულიყავი და ჩემი დაგვიანების გამო ვეღარ ჩავერთეთ გივის აი ეს ისე მომიგეთხოთი და ერთი სიტყვით გივი შემომთავაზა რომ აუცილებლად დამჭირდება ცოცხალი ორგესი და მოდიო თუ არ დაიხევი უკან თანამშრომლოს ერთ-ერთ მან წერია მე აღარ მახსოვს სტამბოლის ანსამბლია ეს სიმებიანი სტრინგს ხო აი ამოთ უნდა დაუკავშირე და ჩავწერ თუ გამოყვიო მე ხარ ის როგორც შეიძლება თუ შემოგივი ისე გავაკეთოთ მე ვენდე ბოლონდე მოუნდით ერთი ორი სამი თვე მაგრამ როდესაც გამომიგზავნა და მოვისმინე და წავედი და პირველი მოვასმენი ავტორსაც მისი ემოციები და მივხვდი რომ მეთქი ალბათ გამოვიდა იმიტომ რომ და ღირდა ლოდინა სამი თვე მე უკვე მიჭირდა იმის მოსმენა იმდენი ხანი მქონდა ეს თავში რა და მე დიდი მადლობა მინდა გივის უთხრა დიდი მადლობა მინდა უთხრა იმ თურქებს გიტარა სელაჰედინ გუზელელ ხო ნუ ახლა ცოტა მე ცოტა მიჭერს ახლა ამოგიწერა თან უყურებ ეს უფრო ისე რომ იყო გასაგები გივი მითხრა რომ ეს არის ეს ჯგუფი არის რომელიც ბიონსეს ბევრ არანჟირებაში მონაწილეობს და კი ეხმარებიან მასაც არანჟირების დროს გაორკესტრებაში რა სიმღერა ესეც უნდა აღვნიშნოთ ესეც კი არ უნდა აღვნიშნოთ ეს უნდა ვთქვა და უცილებლად კი ერთი სიტყვა შევეცადე რომ გამგეკეთებინა ისეთი რამე რაც ჯერ მე არ გამგეკეთები არ შევხებიო და როგორც გივი მითხრა აი აქეთკენ ჩვენ ხარესო კავკასიაში ესეთი რამე არავის არ გაუგეთებიაო რა იმათან პირველი ხარ ხო და გიოცა ხო მაგას არ აღნიშნავა მე პირველი ვარ თუ ბოლო თავარია რომ რაც დავაგრეს და რაც გავაგეთეთ კარგი იყოს და ადამიანის ბოლომდე როგორც აღნიშნე ესე იგი ავტორი უბრალოდ ნიჭერი კი არა ჯიგარი არისო გამოდის რომ ჯიგარი ხარ როგორც თავდაბლურად და უბრალოდ საკუთარ თავზე იდა ეს სიმღერა დანარჩენი აი მინდა რომ მივანდო მსმენელს და თვითონ მსმენელმა განსაჯოს მე რაც ჩემზე იყო დამოკიდებული არაფერი არ დამეკლია გული ენერგია სული რა თქმა უნდა ცოტა დიდ ხარჯებთან იყო დაკავშირებული ეს ყველაფერი მაგრამ ღირდა საბედნიეროდ არიან ადამიანები ვისაც ხელოვნება უყვარს არიან ჩემი მეგობრები მე ყველას დიდ მადლობას მოუხდი მინდა ვისარგებლო და ჩემ ძმას დაბადების დღეა ხრა ახლა რა ორ სამ საათში და მინდა რომ მიულოცო ახლა აქვს კი ბატონო მიულოცო წინასწარ მინდა მიულოცო და მაგრად ხავდეს ჩემი ძმა მომე დამეხმარა ამ სიმღერაზე მინდა მიულოცო დაბადების დღეზე ლამაზად იყოს და ყველაფერი საუკეთესო მინდა უსურო და
რავიცი ახლა ძმობა ის არის რომ ერთმანეთის გვერდში ვარ და ალბათ არავინ არ მიყვარს იმაზე მეტად და ეს მოლოცვა უგამდენი 50 წელიც გასულა რა ამდენ ხანში და რა მაგრა დაემთხო ესე იგი ახლა ახალ სიმღერას ვაპრემიერო და მიუძღვნათ ძმას ასევე მინდა მოვეფერო ჩემს მეგობრებს ვინც გვერდში ვიდან ან ახლა კლიპსაც გადავიღებ ხომ სიმღერაზე კი მე მინდა მოვიგითხო მამუკა ხელაია რუსთავიდან თემური დალაქიშვილი ყველა ის ბიჭები მე მინდა ჩემი ზაზა ფართლაზე მოვიგითხო რომელიც ხშირად ეხმარება და მოგეხსენებათ აყუბას არ ჭირდება ცოტა არც სირბილი არც ენერგია და სახსრები რა და საკვაც რთულია ღვთისწყალობით არაფერს არ უჩივი თავარია რომ არაფერი ცუდი გულში არა მაქვს ყველა ძალიან მიყვარს თუ იმ ადამიანებს ვისაც ხშირად ხდებოდი აღარ ხდები ცხოვრება მოიტანო მაგრამ ყველა მიყვარს და ყველას თავის ადგილი უკავია და დანარჩენი რა ვიცი მოვა ახალი წელიც მოვა კიდე შევხვდებით თავარი ერთმანეთს შევხვდებით ერთმანეთს დანახვა გავიხარდეს და გიხაროდეს მეტი რა არის ცხოვრება და გულწრფელი ღიმილი გქონდეს თავარი ეგ არის და მოვიკითხეთ ესე იგი შენი მეგობრები ძმას მიულოცე დაბადების დღე და ასევე მოვიკითხოთ შენი გულშემატკივრები ესეც უყარ შენი შემოქმედება მეტი რა მე გამომჩა რა არ დამემთავრებია უბრალოდ მე მეხმარება კიდე ჩემი მეგობარი თანამოაზრე გავხადე ჩემი ეს ცოტა სხვა მუსიკის მოვალე გაცია მაგრამ ჩემთან გამოიყვანე რომელმაც იგის რა პროდიუსერობა და ეს არის ჩემი მეგობარი ზურა გეძმარიშვილი ემიგრანტები ვახსენე კიდე და ჩემი ბიძაშვილები მინდა მოვიგითხო ამერიკაში გიანე ფარიძე და გელანე ფარიძე ისინიც იმათაც სტებული მომცეს ამ სიმღერის გაკეთების დროს და კიდე ნახავთ რა რამოდენიმე სიმღერა არის მზადდება რომელსაც მე ძალიან კარგი მოკლედ სიახლებით მოხვალ და ძალიან გვაინტერესებს დაგეგმებული ვარ მაგრამ მოვსულიყავი რა და არ დავიწყე ესე ნელ-ნელა რომ დავამთავრებ საქმეს მოვა ძალიან კარგი მაინტერესებს ვინ არის ამ სიმღერის ავტორი და დუეტიც მაინტერესებს ეს ინტრიგა დავტოვოთ რა მე მგონი შვენიერი შვენიერი ძალიან კარგი მადლობა მომზანებისთვის რომ მინდა მოგიოცოთ ამ დეგიშობა ახალიცე ყოველფერი საუკეთესო შეიძლება ახალ წამდეც მოხვიდე ხო მე როგორც ვიცი შესაბამისად მე მაინც მოგიოცოთ ამ დეგიშობა ახალ წამ და მადლობა რომ მოხვედი და ამ ახალ სიმღერას რომელსაც ახლა დავაპრემიერებ ჩემი გადაცემის ფარგლებს და სწორედ ამ სიმღერით დასრულდება დღევანდელი ჩვენი გადაცემა მე მინდა ბევრი წარმატებები უსურვა და ვფიქრობ ძალიან გაახარე შენი გულშემატკივრები შენი ჩვენთან სტუმრები შენაცვალე დიდი მადლობა